Ამწუთებში პარლამენტში განათლების მინისტრს უსმენენ გიორგი ამილახვარი პლენარულ სხდომაზე წლიურ ანგარიშს წარადგენს, მოგვიანებით კი დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. რა საკითხებზე გაამახვილა ყურადღება მინისტრმა, ანგარიშის დეტალებს მაკა აბულაძე გაგვეცნობს. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრის მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. გიორგი ამილახვარი ამწუთებში კანონმდებლებს წლიურ ანგარიშს აცნობს. ანუ რა გააკეთა უწყებამ, რა რეფორმები განახორციელა, რა გადაწყვეტილებები მიიღო ამ დროის განმავლობაში. პირველი, რაზეც ყურადღება გაამახვილა განათლების მინისტრმა, ეს იყო ბიუჯეტი და მისი თქმით ციფრებიც ამბობს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სახელისუფლებო გუნდის განათლება, მისი განვითარება, ხელმისაწვდომობა. 500 მილიონით გაიზარდა წინა წელთან შედარებით. ბიუჯეტი ჯამში 3 მილიარდამდე არის და მინისტრმა ასევე გაიხსენა წარსულიც, როცა 2012 წელს იგივე უწყების ბიუჯეტი მხოლოდ 700 მილიონი იყო. სკოლამდელი განათლება, ზოგადი განათლება მინისტრმა ამ დრომდე სიტყვით გამოსვლაში დეტალურად ისაუბრა ყველა იმ ნაბიჯზე, რეფორმასა თუ მიღებულ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც ამ მიმართულებით იქნა მიღებული და ასევე ის მიზნები, რაც უწყებას აქვს. სამომავლოდ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც გამოყო გიორგი ამილახვარმა, არის ის, რომ შესაძლოა არსებობს ხარვეზები და გამოწვევები, რასაც არავინ უარყოფს, თუმცა უწყების ახალი მიდგომაა, რომ ამ გამოწვევებს ჩატარებული კვლევებით და ამ კვლევებზე დაყრდნობით მიღებული გადაწყვეტილებებით უპასუხონ. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მიმართულებით, რაც უფრო მეტი დისკუსია იქნება ჯანსაღი პრობლემებზე, ხედვების გაცვლაზე, მით უფრო სწრაფად დავძლევთ ამ გამოწვევებს. 2023 წელთან მიმართებით 500 მილიონით, 9 მილიარდი ლარით 2024 წლის ბიუჯეტი ჩვენი სამინისტროსი გაიზარდა, რომლის უდიდესი ნაწილი იცით რომ მოხმარდება ჩვენი ღირსეული და დამსახურებული პედაგოგების ანაზღაურების ზრდას და სასკოლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. 2012 წელს, მეგობრებო, განათლების და მეცნიერების ბიუჯეტი იყო 700 მილიონი ლარი. დღეს გახლავთ 2 მილიარდი ნახევარი ლარი, რომელიც არის 300%-იანი ზრდა სკოლამდელი განათლების მიმართულებით. ადრეული და სკოლამდელი აღზრდის და განათლების სახელმწიფო სტანდარტები პირველად შეიქმნა. მნიშვნელოვანი იყო ამ სფეროს დარეგულირება, სისტემატიზაცია და მათი ნაბიჯ-ნაბიჯ, ასე ვთქვათ, განვითარება. რა თქმა უნდა, ინკლუზიურობა და ხარისხის გაუმჯობესება ამ სტანდარტების შემუშავების ერთ-ერთი მთავარი საფუძველი იყო. წელს უკვე ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დავგეგმოთ პირველადი საავტორიზაციო ბაღების ნუსხა. ბუნებრივია, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, როგორც ჩვენი საზოგადოებისთვის, ასევე ბაღის მესვეურებისთვის, ავტორიზაცია არავითარ შემთხვევაში თავშივე არ მოიაზრებს რაიმე სახის მკაცრ ღონისძიებას. მხოლოდ და მხოლოდ იქნება მიმართული იმისკენ, რომ მოხდეს პრობლემების აღწერა, მათი მხარდაჭერა და ხარისხის უზრუნველყოფის განვითარება. აუცილებლად მინდა ვახსენო ეთნიკური უმცირესობების ნაწილში ბაღებთან დაკავშირებული საკითხი და იცით, როგორც ბაღებში, ასევე სკოლებში ეგრეთ წოდებული ბილინგური განათლება აქტიურად მიმდინარეობს, მისი დანერგვა. და უკვე 2023-24 წელს, ერთი წლის განმავლობაში, 61% ბაღებისა, რომელიც საჭიროებს მსგავსი ტიპის ორენოვან განათლებას, უკვე მოცულია და 56 ბაღიდან 34 ბაღში სწავლება უკვე ორენაზე მიმდინარეობს. როგორც უკვე გითხარით, გიორგი ამილახვარი ამწუთებში წლიურ ანგარიშს აცნობს კანონმდებლებს. სიტყვით გამოსვლის დასაწყისში მინისტრმა თქვა, რომ აქვს მოლოდინი საქმიანი და შინაარსობრივი დისკუსიის, მათ შორის იმ ოპოზიციის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ხშირად კრიტიკით არიან დაკავებულები, თუმცა სხდომათა დარბაზში ამ დროისთვის მხოლოდ ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი, ვახო მეგრელიშვილის. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მაკა აბულაძე გვერდებოდა.